დღეს ჩვენ ვთამაშობთ დამალობანას გიგანტურ გემზე, რომლის ფასიც 1 მილიარდ დოლარს აღემატება. ამ გემზე ახლა არის 6000-ზე მეტი ადამიანი, მე კი ვეცდები ვიპოვო ის 10 ადამიანი, რომელსაც სადაც გაუხარდებათ, იქ შეუძლიათ დაიმალო. გემი არის 320 მეტრი სიგრძის, აქვს 19 სართული და აქ არის ყველაფერი, რაც კი შეიძლება ადამიანმა გაიფიქრო. რესტორნები, მაღაზიები, კაზინო, აუზი, ჯაკუზი და ასე შემდეგ. შესაბამისად, მე მგონი თუ საზღვარი არ შევზღუდეთ დასამალად, ალბათ წარმოუდგენელი იქნება თქვენი მოძებნა. ამიტომ რას ფიქრობთ, რომ მე-15 სართულს ზემოთ ვითამაშოთ? ავარიად ხალხი არ გადახვდა. ეგეც შეიძლება და გაიმარჯვებთ. მეგობრებო, გამარჯვებულს, ანუ იმას, ვისაც 1 საათში ვერ ვიპოვით, ან ვისაც ბოლოს ვიპოვით, საჩუქრად გადაეცემა სიმბოლურად კაპიტნის ქუდი და სიმბოლური YouTube-ის კაპიტანი გახდება ამ გემის. იმუშავებს ეგრე? YouTube კაპიტანი. თამაშის დაწყებამდე კიდევ ერთი წესი, მეგობრებო, ვისაც ვიპოვი, ის გადმოდის ჩემს მხარეს და ჩემთან ერთად ეძებს დამალულებს. იმიტომ რომ ამხელა გემზე და ამდენ ადამიანს მარტო ფიზიკურად ვერ გავუკაჩავ. თან წინა ეპიზოდებში ცოტა ცუდი გამოსტელება მქონდა, ამიტომ ამას აღარ დავუშვებ. თუ ყველაფერი მზად არის, კამერები მზად არის, მონაწილეები მზად არიან, შეგახსენებთ, რომ თქვენ გაქვთ დასამალად მხოლოდ და მხოლოდ 10 წუთი და სამთვლაზე შეგიძლია დაიწყო დამალვა. მზად არის ყველა კამერა? მაშინ დავიწყოთ. 3, 2, 1. 10 წუთიანი ტაიმერი წავიდა. ეგ არის. ძალიან საინტერესოა გემზე რა მოხდება, იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ გემზე დამალობანას თამაშზე ვერც კი ვიოცნებებდი. თან ძალიან მაინტერესებს, ვინ გახდება აი ამ კაპიტნის ქუდის მფლობელი. ნუ სიმბოლურია, მაგრამ აი ეს. მე აკეთებ ხარეს არ ვაპირებ დამალვას, მაგრამ უნდა დავაბნიო ცოტა. აი ნათიაც შევხვდა. სად მიდიხარ? მე გადავწყვეტე რომ ბუსინში ჩავიდე. კონიკი მე ჩავიცვა და ამოვა. კაი, მიდი. 4 სართულზე უნდა დავიდე. მე 15-ე, მე 16-ე, მე 17-ე და მე 18-ე სართულზე. ახლა შეიძლება. კაი, რა დაუჯამთ. ჩემი ჯგუფი ალფა 1 გავიდა. არა, ალფა 1 ერთ ჩვენ მაი ვიდეოში. ამოჯი. ეს ჩვენი მოთამაშეები. ჩატში როიცოდეთ თქვენ რამე სახელი დაერქვით, ჩარლი ალფა ჩვენ ვართ მაი ვიდეოში ხალხვართ, იუთუბერებს ვემალებით. ქვეშინია იუთუბერების. ვეცდები, ცოტა სარისკო, მაგრამ საინტერესო ტაქტიკა გამოვიყენოთ. ახლა მოგიყვებით რა არის ეს ტაქტიკა, როგორია. დაახლოებით 10 წუთში მე დავიწყებ გიორგი დანელიას ზევნას, თუ ვიპოვი, ცოტა მოშორებით, უკანვიო, ამგვარად ვაკონტროლო მისი გადაადგილება, რომ მან კი არ მიპოვოს. მე მყავდეს ნაპოვნი და რაღაცაა თავი გადავიზვიო. მე შევარო რესტორანში, ზამში, ავიპოვი ისეთ ადგილს, რომ ვერავინ ვერ მიპოვოს. დავწდები თან შეეჯამ და ვიცდები, რომ დავიმალო ისე, რომ ვერ მიპოვნი. შემოვედი სათამაშო ოთახში. გარედან ვერავინ ვერ დამინახავს და თან ისეთი ხმაურია, ბავშვების ჟიამული, რომ ჩემი ხმას არ ისმის, ამიტომ იდეალური ადგილია. ამ ოთახში შემოსვლისას დავინახე ძალიან ბევრი ბავშვები და ახლა მივხვდი, რომ ძალიან მომატება კირა. თანა მონაწილეები იმალებია, შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, რადგან ვინიც ის რა სიგიჟეებს ჩავიდენთ, როდესაც 300000 მივახცევთ. ვისაც არ გახსოვთ, შეგახსენებთ, რომ 100000 გამომწერზე 100000 მადლობა ვთქვი, 200000 გამომწერზე ავტომობილი გავათამაშე და 300000 გამომწერზე რაც მოხდება, ყველას გაგაოცი. ამ ყველაფრის მიღწევა კი მხოლოდ ერთი კლიკით შეიძლება, ასე რომ ჩასკროლეთ დაბლა და subscribe. ანანო, აქ არ მგონია მოვიდეს. მე ვარ გიორგი, ტრეოფაის დამფუძნებელი. 70 ადამიანი ყავს წამოყვანილი ამ კრუიზზე. გაოხრებული ვარ, მინდა პირდაპირ გითხრათ. მაქვს თამაშის პერიოდში 1 საათი, სადაც არავის არაფერს არ ვკითხავ, არავის არაფერს არ დავეხმარები და რასაც მინდა იმას გავაკეთებ. გამარჯობათ. არაფერი. აი, ასე დამგვრა და არც უბრალოდ გავივლი. ჩემი აზრით არ ჩახარ. სულ რამდენიმე წამი დარჩა ზემნის დაწყებამდე და ამ წამებში გეტყვით, რომ ჩემი არხის გენერალური სპონსორია ევროპაბეთი, ხოლო ამ ვიდეოს სპონსორია ბაინანსი. სწორედ ამ კომპანიების დახმარებით ვახერხებ იმას, რომ გადავიღოთ ხარისხიანი კონტენტი როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს საზღვრებს გარეთ. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა მათ. ეხლა კი მოდი ჩვენს მეგობრებს შევეხმიანოთ და ვუთხრათ, რომ ზემნა იწყება. მოემზადეთ.
ნადირობა იწება. ეგ არის, ნეტავისუპო ვით პირველს. ანუ გიორგი უკვე დაიწყო ზებნა და მე კიდე არ დამალულო არ ჯერდა. ესე არ გამოვა ეხა. აი მოიცა გოგოებს დავიწყე. აშვით. ვაი მე მარია. დიდია ნაჟები. წავა დავლიოთ. ჩვენი პადრუგა ეს გოგოებს ხო? ვიდეოში თანდათან თქვენ თვითონაც მიხვდებით, მაგრამ გეტყვით რომ აი და აქ ჩემს უკან არის როგორც რესტორანი, ასევე სავარჯიშო დარბაზი, ზემოთ არის 18 პლუს კაფე-ბარი. საკითხარი არის დახურული აუზი, ხოლო ღია ბასეინი თქვენც კი ნახეთ. ასე რომ პირველი, მოდი დავიწყოთ სპორტ კომპლექსიდან. თან დაგათვალიერებინებთ გენს და შევბეროთ. იმედია ვინმე შეპოვე. სანამ შიგნით შევალთ, ასევე შეგახედებთ დაბლა, ნახეთ რა მაგარია, მეგობრებო. ეხა მივდივართ მაქსიმალური სიჩქარით, რომელიც არის 41-45 კმ/სთ და ეს გემი არის ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი. ეხა კი წავედით, შევედით სპორტ კომპლექსში. სანამ პირველ მონაწილეს ვიპოვი, გეტყვით თუ როგორ უნდა იპოვოთ $5 ეხლავე. ამისთვის საჭიროა ბაინანსზე დარეგისტრირდეთ ჩემი რეფერალ ლინკით, რომელიც ვიდეოს აღწერაშია, შემდეგ გაიაროთ ვერიფიკაცია და გადახვიდეთ task center-ში, სადაც დაგხვდებათ საჩუქარი. პირველი 30 ადამიანი, ვინც ამას გააკეთებს, $5 მიიღებს. ასევე სხვა task-ების შესრულებისას ისევ ძალაშია $6-მდე cashback-ი და ფასდაკლებული საკომისიოები. ახლა კი დავბრუნდეთ გემზე და გავაგზავნოთ ზებნა. დარბაზი, მოდი შევიხედოთ მაინც დარბაზში. არა მგონია ვინმე ვარჯიშობდეს რა. თუმცა ძალიან კარგი ადგილია იმისთვის, რომ ვარჯიშო უკვე რამდენჯერმე ვარჯიში მოვასწარი, მაგრამ ერთი ყველაზე დიდი რისკი აქ არის ის, რომ შეიძლება შეერიონ ხალხში. როგორც უკვე გითხარით, 6000-ზე მეტი კაცი არის გემზე, ასე რომ ეგ ცოტა სირთულეა. ეხა იქით არის სტადიონი და წამო სტადიონზე შევიხედე. ესე მოედანი, სადაც ჩვენმა იტალიელმა მეგობრებმა დღეს ცოტა შორის კვარაცხელიას ფორმები ეცვა ძალიან ბევრს, ამოგტენეს. ვაი მე მელი გასვხედო, მელი გასვხედო. ხო, მაგრამ მელი თვითონ იმალება. ახო. არა, მეთქი უკვე დაიჭირეს თქო რა. ამათ უყურე. გავეცლები მე ამათ, იმიტომ რომ ერთიანად დაგვიჭერენ. მოვიწყდება რომ ხედავ დერეფნებში ესე თამამად არ მიბოჯიალო. ნახე, გიორგი დავინახე. ფაკ. პირველი ადამიანი ნაპოვნია, მეგობრებო. მუხლებზე დაეცა. რანაირად ახერხე? პირველი ადამიანი ხარ, იცი? ვიცი, პირველი ადამიანი ვარ. მე ნახავ ჩემს სტრატეგიას და რატომაც დავინახე. საკო ხარ სტადიონთან გარეთ. მე ვიცი როგორ უნდა დავშდეთ ესე. ძალიან დამწორე პონტია. ნახე, ისინი გამოწიე. გიო, მე დაშავა შევბეროთ, ეხლა და მაპოვნინე ხალხი. მე ვის არც არია და ეგ. იცი, არის ძალიან ადგილს. რა ვიცი. აი, აი, ბოდიშ, ბოდიშ, გიორგი, ბოდიშ. აი, ნახე, რომელი? ქვემოთ არის და ამოდის. ჭრიცი. ჭრიცი, ეგო ხო არ დაგწვალთ. აი, აქ იყო ყველა, ვაფშე. აი, აქ. ჭრიცი. ჭრიცი, ამ რამ გეძიე? ჩომა ჩავიდე და ბავშვების გასართობ ცენტრში შევი. ეს წამი ხალხში არ შეერიონ, ეგ არის მთავარი. ჰელო! ჰელო! ვიცოდი რომ საბავშვო სივრცეში დაიმალებოდა, იმიტომ რომ თეო რაც წამოვიდა, ყირა ენატრება გიჟივი და იმათ ახში შემოსვლისას დავინახე ძალიან ბევრი ბავშვები და ახლა მე ვხდრო ძალიან ენატრება ყირა. შენ ხარ მეორე ხო? კაია რომ მოხვედი, იმიტომ რომ მომბეზდა რა, კუთხეში ზივარ მიხუჩული, ნახე ბავშვებთან ერთად დავიღალე. კარგია, უკვე სამნი ვართ მეგობრებო, ეს ნიშნავს რომ შანსები იზრდება. წამოდი თეო მომეხმარე ახლა. აღარ არის ახლა. მალე, მალე, მალე. ესე იგი, ჩატში მივიწერეთ, გიო ფოტოსაც აგდებს. მელიქა და თეონა ვიპოვე, ასე რომ უკვე სამნი ვარ და უფრო დიდი შანსებია. მხოლოდ დასრულები არიან აქ. ასე რომ ჩვენი დასრულები პუმრებიც იქნებიან. მოსაწევი სივრცე ნახეთ, სადაც ჯერ არ ყოფილვარ საერთოდ პირველად ვარ აქ. არავინ არ არის, თუმცა ესეთი ცალკე მოსაწევი სივრცეც არსებობს. გემზე არის აი 1000-ობით განსხვავებული სივრცე და ტერიტორია რა. თან დათვალიერება რო გამოგდის, მიხარია. კრუიზზე ყובה არის თითქმის 24 საათიანი და არის ძალიან მაგარი ყובה. Hello, thank you. გავაგზავნოთ აქტიურად, იმიტომ რომ დრო უკვე გადის. 20 წუთია გასული და ჯერ ორი მონაწილე მყავს. აი სალი ყველგან იპარება მოკლედ. აქ ვერავი ვერ გვიპოვის ამერთხომე. აქ შანსი არ აქვს არავის რომ გვიპოვოს. თავზე ორთქლი როგორ გადმოგდის? თავზე ორთქლი გიორგის გადმოსდის. ფინდეს დაგვის გიორგი ხო? აი დამო ავირბინოთ აკვაპარკში უცხო. აა სწორი ნერო. საწუთავე ჩემი სწორი, სამსაათს უყურებს. ხლებია. ეხა უკვე 4:30-ისკენ გადავიდა. მეგობრებო, ასევე შეგახცენებთ, რომ გემზე გვაქვს. დავინახე, დავინახე, დავინახე. ვინ, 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 ვინ? ფოს არ გვათამაშებენ? კაი იქნებოდა.
აკაი, აი აკ. რომელია? რომელია? ა, მარიამი გაიჩიტა? მარიამი ვიპოვეთ და მარიამი. ორი მარიამი ვიპოვეთ, მეგობრებო. მე აშკარად ანანოს დავინახე. არა, ეს დავინახე. ეგ მე ვიყავი. ანანო, აგა ამაშენ საღაცას. ანანოს მალავე? კი, ანანოს მალავე. მეგობრებო, მოკლედ, ეხა ჩვენკენ განვადი ხარ? უკვე ჩვენკენ ხარ, ასე რომ დამეხმარეთ. ეხა და მომაძებრინეთ ეს ხალხი. გიორგი შეხედე ქეხვდება ხე. აი, მარძებარი, ნამდვილი გამომძიებელია. მაინც გონია რომ აქ არის ანანო რა. მოეჭველი ახლა. ბიჭო, ვარაუდო სამი ვერსაც შევარდნენ. ისე ვიქა. მაინც ხარ. მოდი, გადამოწმება ცონიზდე და თან მარიამს რო უყურებ სახეზე ცოტა ეღიმება რა. Замочи вам вот. Гула параку. Аге, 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 геунеди. Андели хания фига. Саго, гиос ჩემგან ერთი ტაში. მოკლედ ესეთ გარისკოს არ ველოდი მონაწილეებისგან, მაგრამ ექსნი ვართ და დაგვჭა 5 ადამიანი მოსაძებნი. უკვე უმრავლესობაში ვართ, ამიტომ არ უნდა გაგვიჭirdes. ასე რომ წავედით და სართულზე რო შევალთ, ესე გავიშალოთ და ესე გავყვეთ რესტორანს. ხარეს ვერცკი გადავედით, იმიტომ რომ აქ ძალიან აქტიური ადგილი აღმოჩნდა. მეორე საპირისპირო მხარეს არის დახურული ბასეინი და სხვადასხვა ატრაქციონები, ჯაკუზები და ასე შემდეგ. შევედით. ესეთი დამალობანა, მე მგონი ჯერ არ ყოფილა. მივხედავად იმისა, რომ ესეთ მაგარ ადგილებში გადავიღეთ, როგორც იყო ბუნკერი, როგორც იყო მიტოებული სახლები, ეს სრულიად სხვა ეგზოტიკაა. მომიწია, რომ გამოსულეთ ამ ლაგებელი. ასეთი ადგილი იყო, რომ მხოლოდ ამ ლაგებელი დაგვჭა 20 წუთი, დაგვჭა 5 მონაწილე, კიდე მოსაძებნი და გემის ნახევარი, თითქმის იქით, პლუს რამდენიმე სართული. თამაშობაში მე შეზლომზე ვარ წამოწოლილი, კიდე რამდენიმე ადამიანი იპოვნეს. კარგი, ეგ არის, შევედით მეგობრებო. აურიანები ხართ თქვი, ცოტა ჩუმად. ან რომ ლაპარაკობ ვიწვევი. მეორე სართულზე ხო არავი? ირაკლი. იპოვეთ. ვინ ვეპოვეთ? ნახე. შემო, ვიღაცა იპოვეს, ვიღაცა იპოვეს. გიომი პოვა ვიღაცა, გიო. ხარი კომენტარი თუ შეიძლება, აბა სად იმალებოდეთ? ძალიან კარგად ვილას უმალებოდი დამლაგებელების ადგილას და დამატა დამლაგებელი თავზე გამომაგდეს. M23 ირაკლი დაიწვა მეგობრებო. სხვათა შორის ყველა მონაწილეს ინსტაგრამები აღწერაში იქნება. დაშვები. დაგვრჩა 4 მონაწილე და შემოგვიერთდი. ყველაზე მაგარი იცი ვინ იქნება? ვინმე თუ წყალში იმალება, ანუ პროსტა წყალში თუ ზიზა თავი თუ ჩანს მარკაო, რა ძერს იქნება წარმოიდგინე. ეგრევე ქუდი უნდა დააფარო. ეს მაწავა, უფრო ინტერესო აი ესეთი თამაში. მაწავა, გავშლები და დავიწყებ. დავრჩათ 15 წუთი, რაც იმას ნიშნავს, რომ უნდა ავჩქარდეთ და ესეთი იდეა მაქვს რა. იქით გავიდეთ ლიფტების ტერიტორიაზე. ნათია ეჭვი მაქვს, რომ იმალება დერეფნებში და ბევრი კიდე. თან დერეფნები ხო იცით როგორ არის, კარებებთან ესე შეწეული, ეს რო დადგე დაიმალები, არ გამოჩდები რა. ამიტომ დავიშალოთ ორ ნაწილად. ერთი ნაწილი იქით წავიდეს, ერთი აქეთ რა. და რაც შეიძლება ვიჩალიჩოთ, რომ ვიპოვოთ ხალხი რა. ცოტა დრო დარჩა, მოდი გავიყავით ახლა. სულ რაღაც რამოდენიმე ნაწილი აქვს. მიპოვა. ნათია იპოვეს მეგობრებო, ჩათი ჩააგდო მარიამმა, ნათია იპოვა. ურა და მოდი აკვაპარკსაც გავურისკოთ. ზედა ტერიტორიაა, სადაც შუქები არ არის, მაგრამ სავარაუდოდ ღია იქნება. ალბათ წავედით. შეიძლება რომ შესულიყვნენ, რადგან ეს ნიშანია. ვფიქრობდნენ რომ აქ არ დავწევნიანო. არალო, ოდილო დელა, აბადელია. ცხოვრობდა აქედან. აი მოვედი. მოვე?
ვეძებ ხა დოხას. აკვაპარკის ტერიტორია ძალიან დიდია, მეგობრებო, მაგრამ დაკეტილია, შემოსაზღვრულია. აი, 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 ჩვენები აქ არის. ა, თქვენ გიყავეს? გადაო. ჩვენც გვინდოდა დანევა. წამოდი ახლა კარგად მოძებნეთ. რა ციტოტი დარჩა? ეხლა წერდი რომ ვერ მიპოვეს მეთქი. ნახე სად ბიჯეთს უბრალოდ. ჯერა მიპოვე. ისარა მეგობრებო, მივესალმოთ გამარჯვებულს მეგობრებო. კაპიტანი, გემის კაპიტანი ყავს, დავითმა მოიგო. ძალიან საინტერესო თამაში გამოვიდა, ნამდვილად არ ველოდი ესე თავა. დაემორჩილოთ ყველა. ესე მოხდა მეგობრებო, ესეც ასე გიგანტური გემი დაპყრობილია. ჩვენი თამაში დამალობანა გიგანტურ გემზე შედგა. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო ყველას თამაშისთვის და მონაწილეობისთვის. ჩესტი აუ რა. ჩესტი კაპიტანს. Yes, captain. მეგობრებო, გელოდებით კომენტარში დაგვიწერეთ თუ სად ვითამაშოთ შემდეგი დამალობანა. ამაზე მაგას თუ მოიფიქრებთ, კომენტარებში გელოდებით. ასევე ძალიან დიდი მადლობა ჩვენს გენერალურ სპონსორს ევროპაბეთს და რა თქმა უნდა მადლობა თქვენ, მეგობრებო, თქვენთან ერთად ჩვენ ყველანი ერთად ძალიან მალე 300,000-ზე გამომწერი გავხდებით. ეს ქართული YouTube-ია, მე გიორგი დანელია ვარ, დროებით. ესე იგი, მადლობა! დემონტაჟ!